შენ რას ფიქრობ ეხლა? შენს გამო წავედი კარაჩო ქურდებთან სიმონ ჩხუბები მქონდა, ხიპიშები მქონდა და ჩერეს შემოგითვალე სიმონ როგორ აჩოკვიშე და სიმონას ავეთ შემოგითვალე? მაგას ფიქრობ? შენ თუ მაგას ფიქრობ კარაჩო იფიქრებიო? აბარა აბარა აბა მასე და ადგილზე რატო არ გაეცი პასუხი? ადგილზე მე ჩემთვის არ უთქმია ძმა. ვისა ვინც უთხრა იმან რატო გაუშვა? მასე არ იბარებენო, რატო არ მოთხოვა იქ ადგილზე ბრატ? რატო არ დამირეკა ადგილზე სიმონ? რატო არ მოთხოვა იმას რომ შენ ბიჭო რა მიბარებ აქ მე? მე რა ვარ მასა რომ მიბარებ პინტიესთანა ასე? აფერ შენაბო? აქ ისტორია მიდგომა? არ იყო ადგილზე მოსაკითხი? გეკითხები. მასე ვინც გადმოგცა იმის დედის თქვენ დაგირეკეთ, ინსტიტუტში დაგირეკეთ, მიდია. მე მაგის და ასე ვიწუხებ, მე არ ავდგებოდი გაიგე და ვიღაცა სიმონასო დააბარებ, ისე არ დაგაბარებდი გაიგე. შენ იგიც იცოდი და იმ ტიკელი ძემაც ძალიანაც კარგად იცოდა, რომ ხვიხს მაგი ვერ გადაცემდა და თუ როგორც უნდა გადაეცა მაგას განაბურად, ისე არ გადაცა. მაგი თუ კაი ბიჭი იყო, სიმონი გაეცა პასუხი. მერე რას ლაპარაკო ბიჭო შენ? შენ გეუბნების ბურთები ვარ მაგ. ელასვალე. ელასვალე. ვიდრა დაჭერებ ბიჭო? სადაც გასწოდილია და გურდები ვარ საქმის ყურში, ფული იყო მოსაცელი. მინდიო, ისო, განაბები არიან საქმის ყურში. ეხლა გა ვი? გესმის? განაბებს დაჭოდინეთ რომ ჩვენ ვარ საქმის ყურში. სვინი აგერ ინსტიტუტი შენ ბიჭო. ბიჭო, ბიჭო. სვინი აგერ, რა და ინაგა დაგზელებული შენ რო გიყურე ტელეფონში. ვიკაცება შენ მაგდალია, ასე გადაეცი გამოვიდეს ვიახე, გურდები ვარ საქმის ყურში, მაგრამ